როგორც სულთა ტახტის წინ გახდა ცნობილი განათლების სამინისტრომ გაუქმა სატესტატო გამოცდები. მინდა გამოვეხმო ორ თან ფაქტს და აღნიშნოთ, რომ გამოცდების გაუქმება უარყოფითად იმოქმედებს ისედაც ავალოვო მდგომარეობაში მყოფ განათლების სისტემაზე. ბოლო წლების განმავლობაში სულ უფრო და უფრო უარესდებოდა სატესტატო გამოცდებზე მოსწავლეთა შედეგების მაჩვენებლები, რაც იმას ნიშნავს, რომ გამოცდების არსებობის პირობებშიც კი არც თუ ისე მაღალი იყო ზოგადი განათლების ხარისხი. გამოცდების გაუქმება კი თითქმის ნულამდე დაიყვანს ისეთ საგნების ცოდნის დონეს, როგორიცაა ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია, მათემატიკა. გარდა ამისა, გამოცდების გაუქმება შექმნის სკოლებში კორუფციის საშიშროებას. მიიღებ სიტუაცია, სადაც ატესტატის მიღება დამოკიდებული იქნება კონკრეტული პირების ნებასა და გავლენაზე და არა ოფიციალურად ჩატარებული გამოცდების შედეგებზე. ჩვენ თავისუფალ საქართველოს მიგვაჩნია იმისთვის, რომ სკოლებმა აღზარდონ განათლებული და წარმატებული თაობები, საჭიროა მსგავსი ტიპის გამოცდები არათუ გაუქმდეს, არამედ დაიხვეწოს და მოხდეს პრაქტიკაში მათი აქტიურად გამოყენება.